Prva, ironuli kongresis, gaukmebis motkhovnit da batoni organizatorisa da tkveni monamorchilis sakartvelodan gatsakhlebis utkhovit. Megobrebul, ეს ნამდვილად სასაცილო არის, სუფთა პოლიტიკური თვალსაზრისით სასაცილო არის, მაგრამ სატირალი არის იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოში 10 თუმეტი არა ადამიანი მაინც მოიძებნება ასეთი, რომელსაც შეუძლია მის გაკეთება, რომელსაც შეუძლია აი ამის თავის თავზე აღება. და სამწუხაროდ ჩვენ ვიცით, რომ ეს ხალხი 10 და არც 100 არ არის და უფრო მეტია. მაგრამ ალბათ ფრაგებს არ ესეთი ანდაზა, ყველაერი ისე ხელისუფლებას იმსახურებს, როგორც თვითონ არისო და სამწუხაროდ ბაბუ თემურის უბადაშვილის პოლიტიკური მოხსენება აი ამ პუნქტშიც მართალია. ამ პუნქტშიც მართალია. აქ არაფერი არ აკამოზომიერი არ მოხდა რა. რა თქმა უნდა ეს სიცრუეა, ჩვენ მართალი ხალხი ვართ, მიტომ ვარ ჩვენ ღვთის კვარდაჭერის იმედი. ჩვენ არ უნდა ვთქვათ, რომ რავი ფალსიფიკაციას ადგილი ქონდა და ჩვენ უზენინის საჩვენების დროს. შეიძლება რაღაც საკუთი შეკვა იყო, მაგრამ ეს ამით ვერ შეცვლიდა. ეს იყო კანონზომიერება, რომ უზენინის საჩვენებში გვალვა მაგიდა დაიმაგრა, იმიტომ რომ დღევანდე დამონებულ საქართველოს სწორედ გვალი მაგიდა ჭირდება. იმ ხალხს, რომელიც დადია და ხელმოწერებს აგროვებენ ვიღაც ვიღაცების გასახლების მოთხოვნით, ის ხალხი, რომელიც აეროპორტში ვერაფერ მარტოშვის ხვდება და იცის ორჯერ და იმ ფაქტთან კაც პროვოკაციას უწყობს, იმ ხალხს სხვა ხელისუფლება და სხვა ბრძოლის ჭალებში ბრძოლის გზა არ ჭირდება. აი ეს არის სიმართლე. ჩვენ თუ ავამყოფს არ ვთხარით, რომ ის ავადმყოფია, ჩვენ ამ ავამყოფს ვერ მოვარჩენ, ვერ ვიკუმალებთ. ჩვენ ქართველები ვართ. ჩვენ გვიყვარს საქართველო, მაგრამ საქართველოს სიმბოლო იმაში კი არ უნდა გამოიხატოს, რომ ჩვენ ავადმყოფს ვუთხრათ, რომ ის ჯანმრთელია და მას არაფერი არ ემუქრება. ჩვენ ავადმყოფს უნდა ვუთხრათ, რომ ის ავადმყოფია და რამე თუ გვიყვარს ჩვენი ერი, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ აი ეს ავადმყოფობა, მორჩეს და ჩვენი ერი მარტო პოლიტიკურად კი არ იყოს დამოკიდებული, სულიერადაც თავისუფალი იყოს. ხა მეორე, ეს არის მეორე საკითხი, მეორე განცხადება, ეს არის აფხაზეთში მომხდარი ამბების თაობაზე ჩვენი რეაქცია და ეს რეაქცია უცნობად უნდა გადაიქცეს. ჩვენ ვაწარმოებდით მოლაპარაკებას აფხაზებთან. ჩვენ მეგულისყოფათ კონდა არამარტო დემოკრატიულ პარტიას, არამედ ალბათ ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც ეროვნულ კონგრესში წარმოდგენილი. რომ ეს იმენად გლობალური საკითხი არის, ეს უპირველეს ყოვლისა ილია ჭავჭავაძის ხელმძღვანელობა იქნება, ეროვნულ დემოკრატიული პარტია იქნება, ეროვნულ დამოკიდებულების პარტიას ჯეჯილობით ახალი, მაგრამ ზარდი ბირთვი აქვს სოხუმში, სხვა პარტიები, სხვა ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ ამას, მაგრამ ეს დიალოგი უნდა ეფუძნებოდეს და ამოსავალი წერტილი ამ ჩვენი დიალოგის აფხაზებთან უნდა იყოს რა? რომ აფხაზეთი არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი. აი ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია დიალოგი. ხოლოდ ახლოდ ამის შემდგომ. იმიტომ რომ საფრანგეთში ჩვენ ვიცით, ქართული დიასპორა არსებობს, ქართველები გარდები ცხოვრობენ, ყველა ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ქართველების არც პოლიტიკური, არც ეკონომიკური, არც სოციალური, არც არანაირი უფლებები ოდენადაც არ ისყუდება. და დემოკრატია საფრანგეთში იმ ზღვარს მიაღწია, რომ არა ქართველებს იმის საშუალებას მიეცათ, რომ ლევილის მიწერები დავლა შეესყიდათ. მაგრამ ეხლა რამდენად ზნეობრივი იქნება, რამდენ ისტორიულ სიმართლეზე, ანდა პოლიტიკურ სიმართლეზე იქნება დაფუძნებული ის მოვლენა, რომ დღესო ჩვენ ქართულმა მიგაციამ ლევილიანად მოიდომოს საქართველოსთან შემოერთება. ეს დაახლოებით იგივე სიტუაცია. კი ბატონო, ეს არის ფაქტი. აფხაზები საუკუნეების განმავლობაში ცხოვრობენ აფხაზებად წოდებული. აფსუები ცხოვრობენ ჩრდილო დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე. აფხაზებად წოდებულ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ დემოკრატები ვართ, ამით გამიტაც განსხვავდებით ჩვენი ოპონენტებისაგან,
Art Abkhazis da arag uchun gaqras da gasaqebas ar upinebt. Halqa khomlets qorosat pirikit kheli unda sheuutsqot. Taviati eris kulturis pelatis gamitolebistvis. Is chemi azit autonomiuri rats formirebas unda kia darchet es arastori edo tres autonomiuri uki arasebs. Autonomiuri respublika arasebs. То тут фикция საქართველოს დამოუკიდებლობა საქართველოს საქართველოს საფოსოციალისტური რესპუბლიკა დღესო სახელი განაგებს და მithumedes ოცი ფიქცია არის ავტონომიური ოკი ავტონომიური რესპუბლიკა და ასე შემდეგ ჩვენ ჭეშმარიტი რაღაც თვითმართველობა უნდა მივცეთ მათ მაგრამ დროა ყველა გაიცნობიერო რომ საფაზეთი არის საქართველოს მიწა საქართველოს ტერიტორია და სამწუხაროდ თუკი ჩვენ ოსებთან, ოსებ სამხრეთ ოსებთან სამაჩაბოსთან დაკავშირებულ მომენტებში თანამშრომლობ გეთქვა რომ ერთი მუჭა ოსი სეპარატისტები და ექსტრემისტები და ასე შემდეგ. აფხაზეთთან მიმართები ჩვენ მას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტი აფხაზებისა ანტიქართულად არის განწყობილი. ანტიქართულად პრომოსკოურად არის განწყობილი. და დღეს ისინი მათ უკვე რამდენი შეხენ ჩვენს წმინდა და წმინდას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ჯერ კიდევ წმინდა წმინდას იდეაში რამედო კათოლიკოს პატრიარქი გამო არის ხატი ქართული აპოგეფალური ეკლესიისა ქართული მართლმადიდებლობისა და იმ ღვაწლისა საერთოდ რაც კათოლიკეებმა სოფლიო ქრისტიანობას დასდო და მეორე კონკრეტულად მის უწმინდესობას და უნედარესობას ილია მეორეს რომელსაც როგორც პიროვნებას ჩვენ ყველანი ძალიან კარგად ვიცნობთ და ჩვენ ყველას ალბათ ძალიან გვიყვარს რომ მას მძიმე მომენტებშიც კი ძალიან ძვირ მომენტებშიც კი გამომჟღავნებია ის დიდი სულიერი ძალა რა ძალაც სამწუხაროდ დღევანდელი ხელისუფლების ძალიან ბევრ წარმომადგენელს აქვს ასე რომ სულთა კაცური პოლიტიკური რელიგიური ნებისმიერი მომენტიდან გამომდინარე ჩვენ ეროვნულმა კონგრესმა უნდა მივცეთ კაცრის შეფასება აი ამ ვერულ აქციას როცა ჩვენ დავუკავშირდით მოსკოვში და გადავიცით ეს ინფორმაცია, აღმოჩნდა რომ დაახლოებით 9:30 საათში აი ამ ვანდალური აქციიდან მათ უკვე ჰქონდათ მზად ტექსტი გამზადებული. გადაცემული, აი ილარას პრესენტს, ფაქტურად ისე იყო გამოყვანილი სიტუაცია, რომ ლამის პატრიარქმა და მისმა თანხმებმა პირებმა იარაღები დააზღვეს იქა და საათსა უდანაშაულო აფხაზებს, ქალებს, ბავშვებს, რომლებიც იქ იდგნენ, დაუწყეს შეიძლება ეს არის ეთნიკური და ეროვნული დამოკიდებულება, ეს არის ბეწვისი. აქ აცეთ ხარეს გადახრაში, მეერობებს არ გულის ხო გადახრაში. ესე იგი ძალიან ფრთხილი ძალის საჭი. შესაძლებელია წასვლა დაჟა. რაც ასე თქვათ, სულა კაცური თვალსაზრისით, ქართული თვალსაზრისით, კურსები თუ გამართლებული და გასაგები ცდება ჩვენთვის. მაგრამ ნუ ჩვენ რადგან პოლიტიკოსებიც ვართ, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეთნო კონფლიქტები ეს არის ჩვენი ნომერ პირველი მტერი. ნომერ პირველი მტერი. მიუხედავად ამისა, ჩვენ ალბათ უნდა შევძლოთ რაიმე პოლიტიკური ღონისძიების გატარება. თუ რაი პატარა ფაქტი მოგიგებით, რომ ფაქტურად ეს იგი ნახევარსაში რადგან გადაიცა, უკვე ამით ჩანს, რომ აფხაზებს ამ აქციამდე უკვე ამ აქციის შესაბამისი ტექსტი მზად ჰქონდათ გადასაცემად. ესე იგი, არ გურია ახლა ჩვენ აფსურდ მოვლენებში დავუშვათ პოლიტიკურ სიგნალში და განჭრიახობაში და რაღაც რაღაცებში. არ უნდა გამოვიდეს ის და მეწმუნეთ, სოფლიო ხაში ესია. თუ არის 80000 აფხაზი, არის 3-4 მილიონი ქართველი. ეს ობივატელისთვის, დასავლელი ობივატელისთვის არის ფაქტი, რომ დიდიერი ჩაგრავს პატარა ეს. ჩვენ უნდა დავანახოთ თემს ოფლიოს, რომ აფხაზური ეროვნული მოძრაობა არ არის ეს აფხაზური ეროვნული მოძრაობა, ეს არის ანტიქართული და პრომოსკოური მოძრაობა. და ღვთისწყალობით მათ ეს მოგცეს ამის დოკუმენტი, რომელიც ღიაზრებული ვახტანგ გაზმაძის სახელზე გამოქვეყნდა, თქვენთან მანდატებს წვავენ, ჩვენ ამასო გულთან სათუთად ვატარებთ და ასე შემდეგ. და ციტატურშას პეტრან ხევენ წავენ ჩვენ აგე ბატონმა ბორისმა კიდევ სწორად უძანა რომ ეს საკითხები მithumetes გადაწყდეს აფხაზეთის ქართული მოსახლეობის ინტერესების სულისკვეთების და რეალური მდგომარეობის
გაუთვალისწინებდათ. Მე აბსოლუტურად მესმის ბატონ ჯავაიოსელიერის, საერთოდ საქართველოს კედრიობის, რომ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ქართული მოსახლეობა დაუცველი დავტოვოთ. ყოველგვარ პოლიტიკურ პარტიულ ინტერესებზე მაღლა დგას თუ გინდა ერთი ქართველი სიცოცხლეც კი. Მაგრამ მე ვლაპარაკობ კონფლიქტის ყოველდღიურ პოლიტიკურ ხარეზე და ამ პოლიტიკური თვალსაზრისით ჩვენ ყველაფერი უნდა დავაკეთოთ იმისთვის, რომ საგნებს დავარქვათ თავისი სახელი, რომ არა ქართველები ავიწროებენ აფხაზებს და დევნიან და ჩაგრავენ მათ, და არა ის, რასაც დაუშვათ ძალიან წამგებიანად მოგვალე მაგ იდეაზეც, რომ აფხაზები ავიწროებენ ქართველებს და ჩაგრავენ მას, იმიტომ რომ პლანეტა თუ ეს ასე არის, ماشي чуда ყოფილა ჩვენი საქმე, რომ ჩვენი ეს სამშობლოში 80000 ბი ვალიწროებს და ჩაგავს. არამედ უნდა თქვა მხოლოდ ერთი რა. საბჭოეთ კრემლის იმპერიალიზმი ეს არის დამკუბელი სისტემა არამედო პოლიტიკურად, არამედ სულიერად. მან დაავადა ყველა ერი დაწყებული რუსიერიდან დამთავრებული პატარა აფხაზები. აბსოლუტური ეს არის ავტოპიერი და როგორც ჩვენ ვცდილობთ ამ დაავადებებისაგან გათავისუფლებას და არამარტო პოლიტიკური დამოუკიდებლობისაგანაც, არამედ სულიერ თავისუფლებასაც, რომ აი ამ კომპლექსებისგან გათავისუფლდეთ, რომელიც რა თქმა უნდა მე ვარო ჩვენ ოპონენტებზე არ ვარო, ჩვენც არ პირადად მეც ეს ჩვენ ვართ, ესეთი ვართ, დარჩენილი ჩვენ ყველაფერი ვიყოფთ. მეტნაკლებად მაგრამ თვითონ თითოეულ ჩვენგანში ეს კომპლექსები არის. და ის სულიერად არის ყველა ჩვენი შვილი. ან ჩვენი შვილთაშვილების თაობა იქნება. ეს შეიძლება მოხდეს. აქ მეტნაკლებობაზე უბრალოდ ლაპარაკი ზოგში ეს ჩარბატალი, ზოგში ეს ნაკლებად. თორე აბსოლუტურად არის ყველა ბატაცეთი არაფერი. ჩვენ ყველანი ამყოფები ვართ. რომ ამ სისტემის საყალიურობა სწორედ იმაში გამოიხატება, რომ ის არამარტო მას არამარტო ძალოს ფიზიკურად მოკლას, ფიზიკურად გაგარავს, არამედ ის უპირველეს ყოვლისა შენ სულს იმონებს, შენ სულს რაოდენი თლილი სულიც არამოფილიგო ეს და არისტოკრატიული შენ სულს მუხეში და პრიმიტიულ სულის. ეს ფაქტია, რომელსაც ჩვენ თვალებში უნდა შეხედოთ. ასე რომ მე მახსენადდება, რომ რადგან საპექსტი არ არსებობს, ეროვნული კონგრესის წევრთა ჯგუფს დაევალოს ბატონ თემურ ფიფიას, ბატონ გიორგი კომახიძეს პირადად ტექსტის შედგენა, ნუ ყველისთვის დაინტერესებული ეროვნული კონგრესის წარმომადგენლობასთან შეხვედრით, ნუ საკმაოდ გასაგები მიზეზების გამო მე ყველაფერზე ვერ ვამბობ და არც არის ალბათ საჭირო ჩვენ ამას შეიძლება მივხვდებით. ეს იგი დასავლეთ ევროპის ერთ-ერთ ქვეყანაში სამრავლო სისტემა გაერთიანებული გერმანია ანდერგერბირის ბოლოსანი ეროვნის თვეში შედგება შეხვედრა ეროვნული კონგრესის 10 წარმომადგენელსა და ასე ვთქვათ აი ამ წრეებს შორის როლები ჩვენ რეალურ დახმარებას პირდებია არამარტო მორალურ პოლიტიკურს. ბუნებრივია. ასე კი ეს 10 წელი, რომელიც გამოიყოფა კონგრესის მიერ, კონგრესმენები ბუნებრივია, ნუ მათ ფაქტურად ფუკის დახარჯვა მოუწევთ ხოლახოთ ბილეთებს. რაც შეიძლება მივიღო. აქ მეშვიდე პუნქტში გვაქვს განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომისია. მე ესეთი სურვილებს რომ თქვენ ჩახვით შესაძლებლად ჩამოგატებინა და ასე რაღაც ჩამოგვალებინა განათლება საგმირობას კონგრესს გაუვალებინეს და არაპირიქით ამ კომისიის გამოწვევით ჩამიტყვას და გასულებს ეს საკითხი არ გადაწყდეს და აი ეს პარაგრაფი როგორც დაასრულებს კერკი და ბირკერჯი ეგაროს 25 თუ 31 კერკი ეროვნული კონგრესის პრეზიდიუმის საჩვენები ხდება ეროვნული კონგრესის სესიაზე წელიწადში ერთხელ პირდაპირ პარლამენტში.
Prezidiumis წევრობის კანდიდატი შეიძლება დასახლებული იყოს კონგრესის ნებისმიერი წევრი. Kongresis prezidiumis წევრი აღჭურვა თითოება ის 25 ან 31 კანდიდატი, რომელიც მეტ რაოდენობას დააგროვებს კენჩისკის შედეგად. Im შემთხვევაში თუ 25 ან 31 აპრილის 2 ან მეტი პრეტენდენტი დააგროვებს წევრის თანაბარ რაოდენობას, მათ შორის გაიმართება კოორდინაციას უწევს ეროვნული კონგრესის სტრუქტურების საქმიანობას. Აღალიბებს მოიმას მარცხი. Ესე იგი, არ უნდა იყოს არც ძალიან დიდი ეს პრეზიდიუმი, რომ მოუქანელი ტლანქი იყოს და დრო დაიკარგოს და ჩემი აზრით არ უნდა იყოს არც ძალიან ცირერიცხოვანი, რომ ფაქტიურად იმ დიდ სამუშაოს, რა სამუშაოს შესაძლებელია თავი ვერ აქვს. აი საუბარი ასე რომ ჩემი აზრით რაღაც საშუალოვნე გამოიჩენს საუბარი, საუბარია რომ რა სამუშაოს ასრულებს. იქნებ ამ პრეზიდიუმში შეძა კომისიების მოწვანელები, ან რაღაც მარტივი შემოწმებელი. ერთი იბადო ესე კეჩუპით ჩვენ 15 21 25 და 31 ესე იგი მაშინ ვიცხებ კეჩის რა აი ასე 31 მოიხსნას თუ არა მოიხსნას იბადო ესე იგი რჩება სანი ჯერ ბატა 15 მოიხსნას იბადო უყრით კეჩს 4 მოიხსნას არ ჯერ უყრით 31 ვინ არის ის მოხრე რომ 31 მოიხსნას მოიხსნა, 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 არ და მოიხსნას. ედიტორი. არა, არა, არა. ამიტომ მე გოიხსნა. იო, ამჯერად ყველა მის ახლა ხმა კონგრესზე. მოდი შემოვიდეთ, კარგად დავიკოვოთ წინადადე ვინა. ვინ არის ძაბრი? ნუ გასაგებია და პარალელს. 31 და 25. მოდი, დავიწყოთ ახლა 25. ვინ არის 25-ის წინააღმდეგი? 25 რომ იყოს? 25 რომ იყოს 25-ის შემაკრულება ვინ არის წინააღმდეგი? აუ თორე მოხრე იმის რომ 21 კაცი იყოს პრეზიდიუმის შემადგენლობაში. თქო ხმის და თქო კომისიას და თქოს. არა, ფაქტია, ერთად იყო მართლაც დასაბუთებული ასე ის იყო მოგას. ნატოლე ძალიან ხელი არა მაგარები აწევით. წინააღმდეგი ვინ არის? 21-ის. ბიჭო, მე 25-ის მომხრე ვიყავ ესე იგი. დავუსვამ ხოლმე მანდატები. აწევით ხელი არა. არა, ეგ მოხდება ეს არის. შეიძლება ამდე გეხარ. მაგრამ ნიჭი პროგრესი როგორ მოხდა? მაგრამ უნდა ხდეს ასეთი მანდატი. ეს როგორია? მოდია. დადებითი ანუ იგებს ყოველ შემთხვევაში. აა, მოგდი გოიხსენა 25-ზე. ნახო. ხომ საჩენო ხმის და კონტროლის კომისიას მოასწრო შედეგები. 25-ზე. უნდა ჩავდე 23-ზე. ესე იგი, გავაფორმოთ. იქო ფორმან Я там не шейкал. Шейкал, да? Да, да, да. 21-ის და ვინ არის 25-ის? Პირველი არჩევნები არის ვინ არის მოკრე 21-ის. ამ დარჩენელი და 21-ის. 21-ის. ვინ არის წინააღმდეგი? წინააღმდეგი რა? ყველა კონგრესის ხოფ მიიღოს კაცის საში მონაწილეობა.
ამისა 95 მარტო პრეზიდენტი. კარგი ბატონო, ვინ არის წინამდეგი აღარ ასაკრო ვინ არის წინამდეგი ხა პირამდე მიაძებს ხმას 15. ვინ არის მოხრე 15 კაციანის შემაფრულობისა პრეზიდენტის. აბსოლუტური უმრავლესობა რა არის? Ha, damadet, başka damadet, başka damadet. Tu damadet. Abi da kaybı kapı.
პრეზიდენტის სერვის კანდიდატები, ეს პოლიტია აღსაზრდელი პოლიცია. პირ გუზა აფაკიძე. რაძები რა წაიკითხოს? ეს ყველა საძვი. ეს აღარ თოფიჩურელ და დაგონტებულ ფიფიას მოუსმინო ყველა. ირაკლი ბატიაშვილი, გურამ ბერიშვილი, რომელ ბილკარია, ნოე გელაშვილი. ეს დასახელება ერთობა რეგონალონტების თემის დაუსილებელი რომ თუ ვინმეს აზრია გასაკუთრებული შეგვიძლია ეს ფაზი გავასწროს გვინარი და გასაკუთრებული. ამიტომ არიანის არიქვა აუცილებელი. ნოე გელაშვილი, მამუკა გიორგაძე, გურამ გოგბაიძე, კონსტანტინე გუგულაშვილი, გიორგი თვალავაძე, მერაბ იაშვილი, ჯაბა იოსელიანი, თამაზ ბაჭარტირაძე, გიორგი კობახიძე, ვაჟა თამრიშვილი, რუსლან მიქაბელიძე, გია ჯოჯოლიანი, ვიქტორ ცხილაძე, ირინა სამიშვილი, გიორგი სიხარულიძე, თეიურა სულბატაშვილი, ვახტანგ კალახაძე, თემურ ფიფია, თორნიკე ფიფია, ირაკლი ქალაქიშვილი, მიხეილ გურდიანი, თენგი შარვანაშვილი, მამუკა ცაბაელი, თამარ ჩხეიძე, რეზო ჩხეიძე, ირაკლი წერეთელი, ნიკო ჯავჯავაძე, გიორგი ჯანდურია, გიორგი ხაინდრავა, ივლიანე ხაინდრავა, ბატონ ყურაიშვილი, ალექსანდრე ჯავაშვილი, ბატონ ალექსანდრე მოხსნაძე კანდიდატია. Ben de duruyorum.
ბატონი ოთარჭიძე ხსნის თავის კანდიდატურას. ძალეთ ბალხას სადარაია? სულიერ. ხო, მოგესალმებით ბალხას სადარაია? საარჩევნო კომისია, რომელიც შევა ყველა ბლოკის წარმომადგენელი. ბოდიშს ვიხდი დაამთავრებ რა ცოტა ხარ. თითოკაცი ბლოკიდან, მაგრამ ბოდიშს ვიხდი. შემდეგ აქ დაიდგება საარჩევნო ურდები, რომელიც იქ არის. აი, გაიგო, ეხლა ერთი რაღაც არ მესმის. ყველა ინდივიდუალურად გამოვიდეს გადახაზო დატოვოს. თუ ესე იგი ბიულეტენი, რომელიც ეს უნდა გეთქვათ გარკვეულად. ბიულეტენი, სადაც დატოვებული იქნება 21%-ზე მეტი, ჩაითვლება გაუქმებულად. ამიტომ 21 კაცი უნდა დატოვოს და 21 კაცზე დაკლებულიყო. დავასახელოთ, მაგრამ დაგვრევალა, ვინ არ დასახელებული სამშენებლო კომისიაში. კი ბატონო, ხმის დამთვრელი კომისია არის მეორე ხმის დამთვრელი კომისია, რომელიც აი დროებით არის და გამოყენებული არის ხოლმე აი ამ პრეზიდიუმის არჩევნებისათვის. არა, მეორე გელაშვილი, თორნიკე ბერიშვილი, მარა და იაშვილი, დავით ჭელიძე. ხოლმე გამოცხადდა ამიგებს ზევით. კიდევ და ძრა სამუშაოები და ძალიან დიდი, და რაღაცა კიდევ და არა. აში კიდევ მეკიდი. გულადი კრაველიძე. ველი მეჩაური. ჩამაგრები. ამკეთა ამკეთა. და მე მე მოგიზა. სასაგები. მანდატი წარმოთქვი. აი, ის უნდა აჩვენო, მოწმა. არა, ეს აქ დადე ჩერას გავს. ეს კაცო. ო, ზოგი ეკიცო. ბატონებო, ქალბატონებო, სეიგი. და არჩევნების შედეგებს ჩვენ დავესწრობით ხვა. ეროვნული კონგრესის მეორე სესიის პირველი დღე დახურვა სულ გამოაცხადა და ხვალ რეგისტრაცია
მოდი შეხტი ბატონებო ხო 2 საათზე არის ხო აი მოუწევი აი მოვალე აღარა ბატონ გიორგი ჟორჟოლიანს თქო თუ მომწამს არა რე ისა თემო რე მომეწეს